მოგესალმებით, მე ანა ნოლებანიძე ვარ და ეს ვიდეო ბლოგი მედიატორია პროექტ ქართულ კვირასთან ერთად წარმოგიდგენთ სამშენებლო კომპანია მედი დეველოპმენტი. ჩანახატების კონკურსი წერილები გზიდან დასრულდა ემიგრანტებისთვის შექმნილ პროექტ ქართული კვირა მედი დეველოპმენტთან და საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკასთან ერთად ახორციელებს. კონკურსის პირველი თემა იყო ჩემი ეზო. ის ორ ეტაპად ჩატარდა და მონაწილეები მკითხველებთან ერთად კომპეტენტურმა ჟიურიმ შეაფასა. მათ ორი გამარჯვებული გამოავლინეს: მაია დედაბრიშვილი და თინა თინგეგელაძე. გამარჯვებულებს მედი დეველოპმენტისგან გადაეცემ მათ ბინის მშენებლობისთვის 10,000 ლარიანი ფასდაკლების ვაუჩერი. ასევე დაწესებული იყო მკითხველის სიმპატიის პრიზი, რომელიც ფატი ფოკელავაძემ დაიმსახურა. გამარჯვებულ ავტორებს წიგნები საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა დაასაჩუქრებს. ვიდეობლოგი დღეს თინა თინგეგელაძეს და ფატი ფოკელავაძეს უფრო ახლოს გააცნობთ. მოგესალმებით, ქალბატონო თინი გოგილაძე, პირველ რიგში გამარჯვებას. მინდა გკითხოთ, როგორ აღმოჩნდით ამ კონკურსში და რამ გამოიწვია თქვენი დაინტერესება, რატომ გადაწყვიტეთ მონაწილეობის მიღება? მოგესალმებით ანანო, სანამ კითხვა პასუხის რეჟიმზე გადავიდოდეთ, მინდა ქართულ კვირას დიდი მადლობა მოუხადო ამ კონკურსისთვის და არა მარტო ამ კონკურსისთვის, ყველა განხორციელებული საინტერესო პროექტისთვის. მინდა დიდი მადლობა მოუხადო ემიგრანტების ესე გვერდით გომით, ესე ყურადღებით და პატივისცემით. ასევე მინდა დიდი მადლობა მოუხადო ჟიურის წევრებს, რომლებმაც ჩემი ნაშრომი ესე კომპეტენტურად შეაფასეს და ობიექტურად. ასევე მინდა დიდი მადლობა მოგიხადო თქვენ ანანო ამ შრომისთვის და ყურადღებისთვის. რაც შეეხება ქართულ კვირას, მე ქართული კვირა მოწონებული მქონდა Facebook-ზე. თქვენ სიახლეებს ვადევნებდი ქალს კონკურს და ამ კონკურსის შესახებაც Facebook-ის გვერდით გავიგე. მონაწილეობის მიღებას არ ვაპირებდი ამ კონკურსში. ჩემმა და მთხოვა და სტიმული მომცა, რომ ჩანახატი გამეკეთებინა. მოგეხსენება 13 წლიანმა ემიგრანტობამ ჩემ სულში, ჩემ ცხოვრებაში დიდი ტკივილი დამისვა ყველაფერმა. ძალიან ტკივა ემიგრანტობა და მინდოდა ეს ჩემი ტკივილი, ჩემი ფიქრი, ჩემი დარდი, ყველაფერი ეს საზოგადოებისთვის და მკითხველისთვის გამეზიარებინა. თქვენ მე სტიმული და мотиваცია მომიმატეთ და მომეცით, რომ კიდევ ერთხელ მივიღო კონკურსებში მონაწილეობა, ეს იყო პირველი შემთხვევა. საოცრად სევდიანი გამოვიდა თქვენი ჩანახატი, ძალიან კარგად ჩანს თქვენი განცდები, ემოცია. სად არის თქვენი ეზო და სახლი საქართველოში? ჩემი ეზო და სახლი არის კახეთში, ახმეტის რაიონში. ის ჩემი დიდი ტკივილია, ჩემი დიდი მონატრებაა სიყვარულის თქო. როცა რაღაც გაქვს, ისე ვერაფასებ, როგორც საჭიროა და როცა კარგავ ხდები, თუმე რა ბედნიერი ყოფილხარ. ესე მომივიდა მეც, ეხლა გავიგე თურმე რა უდარდელი ყოფილა იმ ეზოში ცხოვრება. ის ჩემი ტკივილი იყო და გადმოვეცი, რასაც ვფიქრობდი და რაც ტკივილია. დიდი ხანია წერ? კი, წერ ბავშვობიდან, მაგრამ არასოდეს გამისაჯაროვებია. ეს 4 წელია, რაც შეუწყვიტე დაწერა, როცა საბუთი არ მქონდა. სულ ჩემ სიხარულს, ჩემ ემოციებს, ჩემ დარდს, ვინაიდან გულჩათხრობილი და ჩაკეტილი ადამიანი ვარ, სულ ქაღალდზე წერდი და გადმომქონდა ქაღალდზე, რომ ამით თითქოს ეს დარდი მიქარწყდებოდა. კი, წერდი. ქალბატონ თინიკო, მოგვიყევით ცოტა მეტი თქვენ შესახებ, როგორ აღმოჩნდით ემიგრაციაში, დღევანდელი გადასახედი და როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ და ამჟამად სათხარდ სამუშაოდ, რა საქმიანობ? ამჟამად ვცხოვრობ საბერძნეთში, ქალაქ ათენში, მუშაობ ოჯახში, საოჯახო საქმეებს ვასრულებ. მე აქ ეკონომიკურმა კრიზისმა და უმუშევრობამ წამომიყვანა. მინდოდა უკეთესი ცხოვრება შემეგნა საკუთარი თავისთვის და ჩემი შვილისთვის, მეცასწავლა განათლება და უფრო მეტიც ჩემ შვილს ყოველთვის ვეუბნები, რომ ყოველთვის გახსოვდეს დედიკო, რაც არ უნდა დიდი გახდე ცხოვრებაში.
ყოველთვის გახსოვდეს, რომ მე მოსამსახურე ვიყავი, იმისთვის, რომ შენ სწორედ ისეთი დიდი გამხდარიყავი და ყოველთვის პატივი ეცი. Შენ დამხმარე ქალ, შენ დამხმარე თანამშრომელ, შენ ცოტა დაბლამდგომ თანამშრომელს, რომ ყოველთვის ყველაში ხედავდე დედაშენს, რომ მე ესე ძლიერად მუშაობდი შენ, რომ ესეთი სწავლა განათლება მიგეო. დიდი ხანია ემიგრაციაში ხართ და ამ წლებმა ბევრი რამ შეცვალა თქვენში. 13 წელია ემიგრანტი ვარ. ძალიან ბევრი რამ შეცვალა. პირველ რიგში ყველა ემიგრანტს თავის მართვა უნდა შეეცვლოს. უნდა საკუთარ თავთან ომი გაიმარჯო ომი. მე ბევრი ომი მოვიგე საკუთარ თავთან. ამიტომ ყველა ემიგრანტმა საკუთარი თავის მართვა უნდა ისწავლოს, უნდა შეძლოს, არ უნდა მიეცეს სასოწარკვეთილებას. უნდა ჭკვიანურად გამოიყენონ ის აღებული შრომა, ერთებას ნუ შეილახავენ ის გამ. ლუკმა მაშინ არის გემრიელი, როცა სუფთა შრომით არის აღებული. ამიტომ სწორე ნაბიჯები ცხოვრებაში წინ წაგვეყვანს. ემიგრანტები ხშირად საუბრობენ ხოლმე ამ თემაზე, რას გააკეთებენ პირველ რიგში, როდესაც სამშობლოში დაბრუნდებიან. ქვერა გეგმები და სურვილები გაქვთ? მე უახლოეს ნომა ბატონო და ვინ გელოდებათ საქართველოში? მე უახლოეს მომავალში მუდმივად საქართველოში ჩამოსვლას არ ვიპირებ. არ გეკმაო ჩამოსვლას ჯერ. ჩემი ოცნება არის ის, რომ მქონდეს ტკბილი სიბერე, ვინაიდან არ მქონდა ახალგაზრდობა ტკბილი. და ჩემ განახლებულ სახლკარში გააგრძელებ წერას მომავალში. ფიქრობ, რომ გავაგრძელებ. თქვენ მე დიდი სტიმული და მოტივაცია მომეცით და ფიქრობ. ეს ჩანახატი ჩემ ცხოვრებასთან და ჩემ მდგომარეობასთან ძალიან ახლოს იყო და შემეძლო ზუსტად ისე ამესახა, როგორც რასაც ვგრძნობდი და გადავწყვიტე, რომ დამეწერა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ამ საუბრისთვის და იმისთვის, რომ მონაწილეობა მიიღეთ ჩვენს კონკურსში. დიდი მადლობა, კარგად მეც. დიდი მადლობა სქეფი. ვიდეობლოგის მეორე სტუმარი მკითხველი სიმპატია ფატი ფოკელავაძეა. მოგესალმებით ქალბატონო ფატი. თავდაპირველად მინდა თქვენს გკითხოთ, როგორ აღმოჩნდით ქართული კვირის ამ კონკურსში და ამ კითხვის რჩეული გახდით. ასევე რას ნიშნავს ეს თქვენთვის? მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით და გისურვებთ ყოველდღე საუკეთესოს. მე როგორ აღმოჩნდი ამ კონკურსში და ეს ამ კონკურსის შესახებ ინფორმაცია მომეწოდა ჩემმა უახლოესმა მეგობარმა ჟურნალისტმა, ასევე ქალბატონმა თეონა გოგნიაშვილმა, ვინაიდან მე ვარ ერთ-ერთი ძალიან დიდი ჯგუფი. ემიგრანტური ჯგუფის არის ასეთი ემიგრანტები იტალიაში, ლამია ჯორჯიას მოდერატორი გახლავართ და ვთქვა თეონამ დადეს ლინკი შენს ჯგუფში და იქნებ ემიგრანტებმა მოისურვოს და მიიღოს მონაწილეობაო და მეც გადავდე რა თქმა უნდა და გამოჩნდნენ და თავის თავმჯდომარეები და მეც გადავხვიტე მიიღო მონაწილეობა თან რაღაც თემა შესაბამისად, ზუსტად ის თემა იყო რაც მე მინდოდა რომ დამეწერა და ჯერ ვერ ვახე რატომაც დაწერას და ზუსტად აი იმ სათაურის თემი ეზო და აი აქედა. და რას ნიშნავს თქვენთვის, როდესაც მკითხველის რჩეული? კი, ჩემთვის მკითხველის რჩეული გავხდი, ძალიან ბევრს, ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ღირებულია. თავარია ჩემთვის მკითხველის სიყვარული. რა ვიცი, მე მგონი ჩემთვის ყველაზე დიდი პრიზი ეს არის ჩემთვის და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ამავე დროს. დიდი პასუხისმგებლობას გამიწვია მათ წინაშე. მიგერიათ მსგავს პროექტში მონაწილეობა, თუ ეს პირველი შემთხვევა იყო და როგორ ფიქრობთ ემიგრანტებისთვის მსგავსი კონკურსების არსებობა რამდენად მნიშვნელოვანია? მსგავს კონკურსებში არასოდეს მიმიღია მონაწილეობა პროექტებში, უფრო სწორად თუ არ ჩავკვირდა სკოლის პერიოდს და მაშინ უამრავი პროექტი იყო იმ პერიოდში, მის მერე საერთოდ არანაირად და მე ვფიქრობ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი პროექტები ემიგრანტებისთვის, იმიტომ ერთგვარი სტიმულის მომცებია, რაღაც სუსხანაირი სტიმულია რა, ძალიან კარგი არის და ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა აქ მოყოფი ემიგრანტები ზოგადად ჩაგდებინები რომ ვართ აი ამ სივრცეში და სუსხა შემართებით აკეთებ ყველაფერს.
Sătaris cu ani ezodă sâhli, să cartoloși cerțomisia, să câtit cum este sau cu ne nașevar sîntris, da? Acum mîn da kit hot didihania tuara la ce? Pe cât vîți să acum au didihania? Ei, cerit băușobi din cer, să acum au didihania cer, să vedem tu proza o nat armoi pe psta, o proza sub cer, dar nu știți ce tăg mă gurile mă vîți avit cer. Magram, როგორც ასეთი მნიშვნელობა არ მიმინიჭებია, ეცეთი არასდროს მეფიქრია, რომ რაღაც განსაკუთრებულად წერდი და უბრალოდ წერდი ჩემთვის და ვინახავდი. Ბევრი ძალიან განათლებული მაქვს სამწუხაროდ. Მე რაღაც გარკვეული პერიოდი ძალიან დიდი შუალედი მქონდა და მე უკვე ემიგრაციაში ყოფნის დროს ეს აი ყველაფერმა ერთად იფეთქა და აგროვილმან ვარ ვიცი, იმიტომ რომ ჩაკეტილი ხარ რაც არ უნდა იყოს აი მოთ კედელში ამ მოხუცებთან 24 საათი და მადლობა უფალს რომ მომცა იმის საშუალება რომ მეწერა და შემდეგ მეგობრების ძალიან დიდი თხოვნით გავასაჯაროვე არც მას ამას ვაპირებ თვითონ გამესაჯაროვებინა მაგრამ ასე მოხდა და რა ვიცი წერ ეზო კი ეზო ნამდვილად იტყვის საუკუნე ნახევარს და თუ შეიძლება ითქვას უფრო მეცაც ეს ეზო მე დავიბადე თბილისში და გავიზარდე მაგრამ წარმოშობით ვარ იმერეთიდან და ხშირად მიწევდა ბავშვობაში სოფელში ყოფნა არ დადაგებზე რა თქმა უნდა და მე მოხდა ისე რომ გავხოდი ქუთაისისკენ ქუთაისთან ახლოს არის სოფელი ასეთი მაღალი ძალიან კარგი სოფელი და იქ ბავშვები მეუღლის ესო არის ეს мама პაპისეული ძალიან დიდი ხნის ულამაზესი ეზო რომელიც ახსია აკლებით თხილებით ხეხილით უამრავი დეკორატიული ბუჩქებით ყვავილებით სამსრად ლამაზი ესოა და ძალიან ძალიან მიყვარს ბავშვები და მიყვარდა საერთოდ მიწასთან ფუსფუსი ურთიერთობა ყვავილებთან მცენარეებთან ძალიან ძალიან მიყვარს Capătul tău. Ai un colaps de nostalgie. Da, nostalgia mea, poți să o cauți, mai nostalgia. Nostalgia, da, nu știu. Da, nu știu. Capătul tău, Fatir, am venit în Hania, ამჟამად მე ვარ ამჟამად ვარ ბართან ახლოს, ბარის ერთ-ერთ პროვინციაში. Daba Mariotto. Italia, știi? Da, Italia, știi? Italia, lamazi, mkudro, adgeli, tbili halchi, ședare, tbili, vidro, ucudit halchi, știi? Meut, hateli, au, cu ea, hetvar, ceamus, vesti, da, nu, când am spus, va fi, de-a, dimakra, muhta, i se rog. Acord, scuela, finanțuri, probleme, piscamo. Da, ar fi emigrant, obad, cuentui, am tleb, matușet, soala, rai, met, cuentui. Emigrantoba, ჩემთვის, იცით, emigrantoba, ისეთი რთული რამეა, რომ აი სახელიც არა აქვს ზოგადად, რა სახელსაც ვერ ვუძებნი კითხვაც სიმართლე, როგორი რამეა, იცით, აი მიწას რომ ააგლიჯო სცენარე და ფესვები, რომ მიწაში დაუტყობო და ეს აგლიჯილი სადღაც გადაიცროლო და გადააგდო. აი ამას შეიძლება შევადარო, აი ზუსტად აი ამ შედარებას თუ ვიტყვი. ძალიან რთული რამეა რა. Რა ვიცი, როგორ ვიფრათ და ბევრი რამე შეცვალა. კი, აბსოლუტურად სულ სხვა თვალით ვიყვით ამ გადასახედიდან აბსოლუტურად ყველაფერს. აფასებ ძალიან ღირებულებებს, ადამიანებს, შენ თავსაც სხვანაირად იცნობ, ვიცი? თვითონ მე ბევრი რამე არ ცოდნია შენი თავის შესახებ. აი აქ რაღაცნაირად იტობი, ვითარდები, იზრდები, აი სხვანაირად არა აქვს ამას მნიშვნელობა რა ასაკის არა ზოგადად ადამიანი. Იმიტომ რომ მე გგონია რომ რაღაცას ვერ გააკეთებდი ერთ დროს, თუმცა შეგძლებია ამის გაკეთება. ბატონო ფატი, რა გეგმები და სურვილები გაქვთ მას შემდეგ რაც სამშობლოში დაბრუნდებით და თუ გაქვთ უკვე გადაწყვეტილი რა ის იქნება ეს? კი, რა თქმა უნდა, ну са ай чемс проблемებს რა თქმა უნდა რომ მოვჩები, არაპირებ ნამდვილად გაჭერებას. აი ჩემ ეზოში მინდა ძალიან ბევრი კარგი რამის განკეთება, რაღაც აღანარად მინდა გადავაქცე. რა ვიცი, ბევრი რამე მაქვს დაფიქრებული, ბევრი რამე მინდა გავაკეთო და პირველ რიგში. რაც მე მინდა ყველაზე ძალიან გავაკეთო ჩემ სამშობლოში, დავიარო საფლავები იმ ადამიანებს, რომლებიც უკვე აი მეოთხე წელი აქავარ და აი ჩემ საკუთრებაში დაკვდა ჩემს გულს ოჯახის წევრიდან დაწყებული ძალიან ბევრი ახლობელი და პირველ რიგში რას ვესტუმრებოდი მათ საფლავზე. პირველ რიგში აუცილებელი და უკვე დაანჩენ. ყველაზე ხშირად თქვენი მუზა რა არის წერისას და ინტერვიუს ბოლოს იქნებ დაგვიტოვოთ რაიმე თქვენი შემოქმედებიდან. რა არის თქვენი საქმე წერიდან დღეს?
ჩემი მუზა ზოგადად რომ გითხრათ ასე კონკრეტულად, არის კონკრეტული ადამიანები, ადამიანებიც არის ნახატები, არის რაღაც ფრაზები. Magaritat, ertherti zalen tsnobili mkhatvaria kakhakhinveli arakheulebli mkhatvaria da saotsari nakhatebi aps. Iseti nakhatebi aps, iset portretebsats da ragats peizajebs iset khatavs, romai dagatserinebs ambavs qveba faktivrat misi nakhatebi da kinda arki da upe tavi da bolomde siujeti modis tavistis, upe itsi tavi boloshua ra ikneboda, rogor ikneba da ai nakhatebze maps kide shekhli randomime novela motproba. Peisajul nu gătește, iar răgătul se pichită gădă mi prina, dar răgătul se gădă i prina. Uite, mai multe dilas cauve de la limonis cauvele ico. Iese gădăște li, dar răgătul se mitcino da. Ai multe dau cerea văgăt lexi, dar nu răgătul se poate feri abat. Al feri dat mi bizgem smagiste. Ce mi s-a tămeli au celebrat unda ptua isrom. Adam mi-a nevoie să mi dau braut, mi-a marta, mi-a marta la gând moment de a cădă la misa celebrat. Auzilebrat, uicuar desert maneti, auzilebrat, uicuar desert maneti, bati vice desert maneti, cola peritar ma valia, am tot nata, hsicot că imdenat han muclie, dat vorba imdenat han muclie, aramineci, pes vart, da, hval, vikne bit tuara, mert magnas, cola zi, hans, uicuar de pet mira, de ceam felata, am tot nu ați canine, da, husum vart, ca desert maneti, da, mit ebe bisunari șepețlos. Ramdeni hame, gavita pic. Randeni treki, odsnebitnic. Randeni tremli, ureba ristvis, kivili, sevda, randeni bistvis. Randeni dartmis, gicev satana, sheni simartis, kevit satana. Randeni jor undat, aik ceise, rom sam poma, shepit rocita. Randeni rame mihkaro unda, rom shia, rogo, sodvata nusha. Randeni unda, itanjo, sturma, rom tamsuka, shepit rocita.